თბილისში წყლის დანაკარგების საძიებო ტექნოლოგიებისადმი მიძღვნილი საერთაშორისო კონფერენცია გზა 24-საათიანი წყალმომარაგებისკენ გაიხსნა. კონფერენციის მიზანი თანამედროვე ტექნოლოგიებისა და აპარატურის გამოყენებით წყლის დანაკარგის მაქსიმალურად აღმოფხვნის ღონისძიებებზე მსჯელობაა. ღონისძიება გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ორგანიზებით მოეწყო და ის რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა რამაზ ნიკოლაიშვილმა გახსნა. წყლის დანაკარგებთან ბრძოლაა საკმაოდ მნიშვნელოვანი სეგმენტი იმისა, რომ ჩვენ ვახცევთ სერიოზულ წარმატებებს. ჩვენ ეს ამღარის გამოწვევა დავიწყეთ იმით, რომ შექმნით წყლის სახელმწიფო კომპანია. ამ მიმართულებას აუცილებლად დავხვეწავთ, გამოვიყენებთ ინოვაციებს და შესაბამისად ბევრი სურპრიზი იქნება საქართველოს მოსახლეობას. ჩვენი ღონისძიება პრაქტიკულად ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ეტაპობრივად გადავალთ ყველა ქალაქში ყოველდღურ წყალმომარაგებაზე, სადაც არ ყოველდღური, ხოლო შემდგომში 24-საათიან წყალმომარაგებაზე.